BMG წარმოგიდგენთ. საქართველოში თურქეთის ახალი ელჩის პირველი ინტერვიუ საქმის კურსის მაყურებლისთვის ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების დეტალებზე ელენე ჩომახიძის ინტერვიუში. რა თანხა დაიხარჯა სოციალურად დაუცველთა ქრონიკული დაავადებების მედიკამენტებით უზრუნველყოფაზე პროგრამის შედეგები საქმის კურსის სტუდიაში საკუთარი ანალიზით ევროპული საქართველოსთან ზურაბ ჭიაბერაშვილი ქართული ოცნებიდან აკაკი ზოიძე. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო საქმის კურსმა კი მისი მონიტორინგი. რამ შეუშალა ხელისუფლებას ხელი 2 წლის წინ ინიცირებული კანონპროექტის დამტკიცებაში, რა ელოდება ბიზნეს ახალი წესებით. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღვებიან. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის ეთერში 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკო მიიჩნევს, რომ შეშემო პირებისთვის პენსია გასაზრდელია. როგორც დავით სერგეენკომ პარლამენტის საკომიტეტო მოსმენაზე განაცხადა, სისტემა სამედიცინოდან სოციალურ ანუ საჭიროებაზე მორგებულ მოდელზე უნდა გადავიდეს და ამ გადასვლისას უნდა მოხდეს პენსიის თავიდან დათვლა. ელენე გოგბერაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ელენე, კიდევ რა თემებზე იყო და რა თემებზე გაკეთდა აქცენტი მინისტრის მხრიდან? მოგესალმებით. დღეს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო პარლამენტში ჯანდაცვის კომიტეტში 2017 წლის საქმიანობით ანგარიშით წარსდგა და ასევე ისაუბრა 2018 წელს დაგეგმილი საქმიანობის შესახებ. მთავარ მიღწევად ჯანდაცვის მინისტრი მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტის გაფართოებას მიიჩნევს და ასევე მთავარ პრიორიტეტულ მიმართულებას მიმდინარე წელს მედიკამენტების ხარისხის სისტემის იმპლემენტაციას ასახელებს. მისი წარდგენა, მისი მოხსენება გაგრძელდა კითხვა-პასუხის რეჟიმში კომიტეტის ფარგლებში, მან უპასუხა დეპუტატების შეკითხვებს და ასევე მთავარი საკითხი მედიკამენტებს შეეხო და იმ მედიკამენტების პროგრამის შედეგებს, რაც წარმოადგინა ევროპული საქართველოს წევრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა. როგორც ცნობილია, ევროპულმა საქართველომ შეისწავლა აღნიშნული პროგრამის შედეგები. ის ჭიაბერაშვილი აცხადებს, რომ პროგრამით, რომელიც ამოქმედა 2017 წლის 1 მაისიდან უნდა ესარგებლა 200,000 მოქალაქეს, თუმცა 2017 წლის განმავლობაში პროგრამაში ჩაერთო მხოლოდ 13,000 ბენეფიციარი. ასევე აუთვისებელი დარჩა ის თანხებით, რაც აღნიშნული პროგრამისთვის იყო გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, პასუხის გაცემა მოუწია აღნიშნულ კითხვებზე ჯანდაცვის მინისტრის. აღიარებს, რომ პროგრამის მოცვა იყო გაცილებით დაბალი, ვიდრე ეს იყო დაანონსებული, თუმცა ამის მიზეზებიც დაასახელა დავით სერგეენკო. ის აცხადებს, რომ შესაძლოა ამის კონკრეტული მიზეზი იყოს ადმინისტრირების პრობლემა და ასევე საინფორმაციო კამპანიის ნაკლებობა. გარდა იმისა, რომ უბრალოდ მართლაც 14,000 ცოტა მეტმა ადამიანმა ისარგებლა, თითოეული მათგანი მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჩვენც რა თქმა უნდა სულ გქონდა ეს კითხვები, რომ შესაძლებლობა ამისი აქვს ბევრად მეც, მაგრამ სარგებლობს ცოტა. რისკების შეფასება გავაკეთეთ რამოდენიმე მიმართულებით. ხომ არ იყო ადმინისტრირების ბარიერები, ანუ რთული ბიუროკრატიული ბარიერების გადალახვა ხო არ უწევდა პაციენტს ამ მედიკამენტის საღილად. ვნახეთ, მაგრამ არა დომინანტი პრობლემა, თუმცა მას მოევლება ელექტრონული რეცეპტით. როდესაც პაციენტს რეალურად ქაღალდის მატარებლის წაღებაც კი არ დაჭირდება, ანუ ადმინისტრირებას გავაძლიერებთ. მეორე მხარე იყო, რამაც ესეთი დაბალი ციფრი მოგცა საინფორმაციო კამპანიის ხარვეზები, როდესაც ალბათ მე თვითონ უნდა მევლო უფრო მეტად რეგიონებში, პირადად უნდა განმემარტებია ამ პროგრამის მნიშვნელობა და ის საინფორმაციო კამპანია, რაც ქონდა, აშკარად უფრო ინტენსიური არის ინტენსიფიკაცია ჭირდება. კიდევ ერთი აქტუალური საკითხი დღევანდელ კომიტეტის ხდომაზე შეეხო პოლიპრაგმაზიის პრობლემას. როგორც ცნობილია, გასულ კვირას ჯანდაცვის სამინისტროში ფარმაცევტულ კომპანიებთან შეხვედრაზე აქტიურად დაისვა ეს საკითხი. კერძო სექტორი აცხადებს, რომ ხშირ შემთხვევაში სამედიცინო დაწესებულებების წარმომადგენლების მხრიდან ადგილი აქვს პაციენტებისათვის საჭიროზე მეტი, საკმაოდ ძვირადღირებული მედიკამენტების დანიშვნის პრაქტიკას. აღნიშნულ საკითხზე ისინი სთხოვენ ჯანდაცვის სამინისტროს ჩაერთოს
პროცესებში დღეს შესაბამისად კითხეთ ჯანდაცვის მინისტრს რა ეტაპზეა მათი ჩართულობა აღნიშნული პრობლემის მოგვარების პროცესში. დავით სერგეენკო აცხადებს, რომ აქტიურად მიდის ამ საკითხზე მუშაობა. აღნიშნულ საკითხზე დღეს კომენტარი გააკეთა ასევე ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ აკაკი ზოიძემ. ის აცხადებს, რომ ჯანდაცვის სისტემის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სწორედ არის პოლიპრაგმატია და აღნიშნული საკითხის მოგვარება პირდაპირ იქნება დაკავშირებული ელექტრონული რეცეპტური სისტემის შემოღებასთან. ესეთი მცნება, რომელსაც პოლიპრაგმაზია ქვია, როდესაც ექიმები იმაზე მეტ წამალს უწევენ პაციენტს, ვიდრე რეალურად არის საჭირო. ამას თავისი მიზეზები აქვს, ნაწილობრივ გარკვეული მარკეტინგური ინტერესები, ნაწილობრივ თავის გადაწყვეტა ექიმის მიერ, რომ პაციენტს რამე არ დააკლდეს. ეს მიმართულება უცნობი არ არის ჩვენთვის და გარწმუნებთ, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად ძალიან ეფექტური მუშაობა მიმდინარეობს. ელექტრონული რეცეპტური სისტემა ჩვენ მოგცემს საშუალებას რეალურ რეჟიმში, პრაქტიკულად რეალურ რეჟიმში დავინახოთ, ვინ რამდენ წამალს წერს, ვინ როგორ აკეთებს ამას და ეს მოგცემს საშუალებას, რომ ძალიან კონკრეტული გზავნილებით და ძალიან კონკრეტული ღონისძიებებით მოვავალთ ამ პროგრამას, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, მედიკამენტების ფასების ესკალაცია მთელ სოფლიოში მიდის, არ არის ძირითადი მიზეზი იმ ტვირთისა, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები ატარებენ მედიკამენტებთან მიმართებაში. არამედ ძირითადი მიზეზი გახლავთ არასაჭირო წამლები, არას რაციონალური მოხმარება წამლების და ექიმაშების, მეზობლების და სხვადასხვა საერთო რეპუტაციის ადამიანების მიერ დანიშნული და ნარჩევი წამლების ფულის დახარჯვა, რომელიც ამ ადამიანებს შეუძლიათ გაცილებით უფრო უკეთესი საჭიროება უკეთესად და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი საჭიროებებს დასაკმაყოფილებლად გამოიყენონ. რაც შეეხება მედიკამენტების პროგრამას, როგორც ცნობილია, ჯანდაცვის სამინისტრო აღნიშნული პროგრამის გაფართოვებაზე მუშაობს. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით უწყებამ უკვე გამართა შეხვედრა ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებთან. საუბარია, რომ სიმბოლურ ერთლარად ან ხელმისაწვდომ ფასად მედიკამენტებს არამხოლოდ სოციალურად დაუცველები მიიღებენ, არამედ აღნიშნული პროგრამა მოიცავს როგორც პენსიონერებს, ასევე სხვა კატეგორიის მოსახლეობას. ჯერ უცნობია კონკრეტული ვადები, თუმცა როგორც ჯანდაცვის მინისტრი ვარაუდობს, აღნიშნული პროგრამა ზაფხულის დასაწყისიდან ამოქმედდება და ასევე მოქალაქეები შეძლებენ დაახლოებით 50-მდე მედიკამენტის სიმბოლურ ფასად შეძენას. დიდი მადლობა ელენე. ჯანდაცვის სექტორში სახელმწიფო გეგმებზე ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა უკვე მერვე თვეა რაც მუშაობს. ამ პროგრამის არსი ასეთია: სოციალურად დაუცველები, რომელთა სარეიტინგო ქულა 100,000-ზე ნაკლებია, სოციალური მომსახურების აგენტოში შესაბამის დოკუმენტაციას წარადგენენ, რეგისტრაციას გადიან და პრეპარატების მისაღებად აფთიაქში მიდიან. მიღებული წამლების სანაცვლოდ კი მაქსიმუმ 1 ლარს იხდიან. ამ პროგრამის ხარჯები და დაფარვა იყო ერთ-ერთი საკითხი, რაც დღეს პარლამენტში ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე ფრაქცია ევროპული საქართველოსთან ზურაბ ჭიაბერაშვილმა წამოჭრა. მას ჯანდაცვის სამინისტროდან გამოთხოვებული მონაცემებიც აქვს და ახლა უკვე ჩვენს მაყურებელს შეიძლება რომ გააცნოს. მოგესალმებით ბატონ ზურაბ, მადლობა რომ ხართ ჩვენ სტუმარი. თავდაპირველად მოდით დავიწყოთ, თქვენ 6 თვიანი შედეგები გაქვთ, ასე ვთქვათ, გამოთხოვილი და რა არის ხარჯი, რაც ამ პროგრამას მოხმარდა და რა შეგვიძლია ამის საფუძველზე დავასკვნათ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ნამდვილად ჩვენი დღეს კრიტიკის საგანი იმ ფონზე, რაც ქვეყანაშია, როდესაც წამლები ძალიან გაძვირებული არის და სიღარიბე გაზრდილი არის თქვენ იცით 2016-15-თან შედარებით. აი ამ ფონზე ჩვენი კრიტიკის საგანი იყო ის სტარი განცხადება, როდესაც თავის დროზე ბატონმა სერგეენკომ გააკეთა, როცა ეს პროგრამა დაამტკიცა მთავრობამ. ის ლაპარაკობდა, რომ პროგრამით 200,000 ადამიანი ისარგებლებდა. მას სხვათა შორის ძალიან მტკივნეულად მიიღო პიროვნულად დღეს იმის შეხსენება თუ რა თქვა შარშან 1 მაისს და ჩვენ გავაანალიზეთ 2017 წლის 6 თვის მონაცემები და ვნახოთ, რომ სულ 13,000 ადამიანმა ისარგებლა. არადა მთელმა საზოგადოებამ იცის, რომ წამლის სიძვირე არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა დღეს ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობის. პროგრამას რაც მიზანი აქვს, ამას თუ ეთანხმებით თქვენ, რომ ხელმისაწვდომობა ყველაზე მოწყვლადი ფენისთვის გაიზარდოს მედიკამენტებს და რა იყო პრობლემა ამ შემთხვევაში, რომ ვერ მოიცვა 200,000 თუ არა ნახევარი მაინც რაც იყო განცხადებული. თავიდანვე არასწორი იყო მხოლოდ სოციალურად დაუცველებით შემოსაზღვრა ამ პროგრამის, იმიტომ რომ ამ სოციალურად ვინც 100,000 ქულაზე ნაკლები არის იმასში
საკმაოდ დღეს უკვე შემცირებულია პენსიონერი მოქალაქეების რაოდენობა და ჩვენ ვიცით რომ იმ ტიპის წამლებს ძირითადად ასაკოვანი მოსახლეობა მოიხმარს და ამიტომ მნიშვნელოვანი იყო რომ არ შეეზღუდა სამინისტროს 100,000 ქულა და უბრალოდ ეთქვა რომ აი ყველა პენსიონერს აქვს საშუალება მიმართოს, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში სამინისტრო შეეშინდა ხარჯის გაზრდა და ასეთი ბარიერი მაგიტო დააწესა და ჩემთვის იმ თავი ჩვენ ათელი იყო რომ 200,000 ადამიანს ვერ მოიცავდა ეს პროგრამა, მაშინ გავაკეთე კიდევაც განცხადებები და სწორედ ამიტომაც არის რომ ძალიან დეტალური კითხვები უნდა დაუსვათ მინის. აი მაგალითად ეხლა ელენე პარლამენტიდან ჩართვაში ლაპარაკობდა რომ სერგეიკომ თქვა ზაფხულიდან ამოქმედებაო. კითხვა უნდა შეუბრუნოს ამ დროს თქვენს ყველამ საზოგადოებამ ჟურნალისტმა შეუბრუნოთ რომ როგორ ბიუჯეტი უკვე დამტკიცებულია. თვითონვე ამბობენ რომ არა აქვთ ფული პენსია გაზარდონ, არა აქვთ ფული მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა 100-ლარიანი პენსია გაზარდონ, არაფრის. ეს ხო დამატებითი ხარჯი იქნება. ეს ჯანდაცვის ხარჯების ზრდა წლის განმავლობაში პრინციპში აღარავის უკვირს. ხო, კორექტირება წელს ხდება და ამაზე ჩვენ ვაზუსტებთ ხოლმე და დავსვამთ კითხვებს. კონკრეტულ შემთხვევაში მინდა კითხოთ თქვენი ინფორმაციით ამ 6 თვეში ამ პროგრამაზე რა დაიხარჯა და რამდენ ადამიანს იყო ეს თანხა გვაქვს ჩვენ კი გააქვთ მონაცემები თავიდან 2017 წლის 6 თვეზე გათვლილი იყო როცა ლაპარაკობდნენ 200,000 ადამიანს მოიცავსო გამოყავს 3,600,000 მე მაშინ ვთქვი რომ ეს ისეთი თანხა რომ წარმოუდგენელია ამ თანხით ამდენის მოცვა 360,000 დიახ 600,000 რაც საბოლოო ჯამში დადასტურდა მაგრამ პრობლემა კიდე სხვა არის რომ ის ძალიან მწირი დაფინანსება რაც 2017 წლის ბიუჯეტში ჩაიდო ისიც კი ვერ აითვისა სამინისტრომ ანუ აითვისა 2,600,000 და მილიონი მორჩა ახლა ესაც დავასწროთ პრობლემა თქვენი გადმოსახედიდან რა იყო ის რომ საინფორმაციო კამპანია ვერ შედგა ან არ უზრუნველყოს შესაბამის დონეზე თუ ადმინისტრირებაში მე ვფიქრობ რომ ზოგადად და აქ უკვე გამოსავალს გეტყვით როგორი უნდა იყოს მე ამას დავაბრალებდი ადმინისტრირებას პირველი ვთქვათ რომ ბატონ სერგეენკოს უნდა ჩაუთვალოთ ღირსებათ ის რომ განსხვავებით მისი ბევრი კოლეგისაგან ქართული ოცნების მთავრობაში ის მან აღიარა პრობლემა თქვა რომ კი მართალია სხვა გათვლა ჰქონდა და ძალიან მცირეა მოცვა ამ პროგრამით მაგრამ და თქვა რომ ადმინისტრირებაში პრობლემა იყო და საინფორმაციო კამპანიაში მე უფრო დავაბრალებდი ადმინისტრირებას ვერ გათვლას და მე შევთავაზე კიდევაც დღეს პარლამენტში როგორი იქნებოდა კარგი ჩემი აზრით საყოველთაო ჯანდაცვაში უნდა გააჩინონ თვითონ წამლის კომპონენტი, ანუ ორი პარალელური პროგრამა კი არ უნდა არსებობდეს, ადამიანი რომ მივიდა ექიმთან, ექიმა რაც ჩათვალა რომ დაუნიშნოს ბუნებრივია ამ წამლების თანადაფინანსება შეიძლება გარკვეული კატეგორიების მიხედვით სამინისტრომ გააკეთოს. მაგრამ აქ ქართულ ოცნებას და დღევანდელთაურობას ეშინია რომ ხარჯები ხელიდან არ გაექცეთ. ამის არ ეშინიათ როცა პრემია დანამატებზე მიდის ლაპარაკი, ეშინიათ აქ მაგრამ აქაც ადმინისტრირებაში როგორც ამ პროგრამამ გვაჩვენა რომ ჯანდაცვის სამინისტრო ვერ აუდის ადმინისტრირებას თუ მას ადმინისტრირების პრობლემა აქვს 3 მილიონი ამ პროგრამაში შეგვიძლია ვივარაუდოთ რამხელა პრობლემა არის როცა ლაპარაკი არის 600 მილიონიანი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და ამიტომ მე ვუთხარი რომ წამლის კომპონენტს თუ გააჩენ საყოველთაო ჯანდაცვაში ერთადერთი საშუალება რომ ეს იყოს მიზნობრივი ვისაც საჭიროა იმას დაუფინანსდეს წამალი და ამავე დროს მოხდეს ეფექტური ადმინისტრირება არის ის რომ სადაზღვევო კომპანიებმა და არა ჯანდაცვის სამინისტრომ გააკეთოს ამის ადმინისტრირება. მაგრამ ეს უკვე ძალიან ფართო პოლიტიკური იდეოლოგიური საკითხია რომლის მიღება ბატონ სერგეენკოს ცალკე პროგრამა თქვა წამლების კომპონენტი ვერ იმუშავებს ერთ-ერთ შემთხვევაში. აი უყურეთ შევარდნაძის პერიოდში 90-იან წლებში მე ასევე ვთქვი კომიტეტზე არსებობდა უამრავი ასეთი წვრილი პროგრამა რომელიც თუ ადამიანს ახლობელი არ აყავს სამინისტროში და არ გაიგო რომ ესეთი პროგრამა არის და თქვა კიდევაც დღეს ბატონმა სერგეენკომ საინფორმაციო კამპანიას დავაკელითო ისე ვერ გაიგებ რომ ეს პროგრამა გეკუთვნის მაშინ როდესაც თუ კი ამ პროგრამას მოაქცევ იმ საერთო ჯანდაცვის პროგრამაში რომელიც ძირითადად ეხება ყველას მაშინ ბუნებრივია წვდომადობა ასეთ სარგებელზე რომელიც შეიძლება მოქალაქემ იყოს გაცილებით მაღალია და ბუნებრივია ასეც უნდა მოხდეს მაგრამ
მაგრამ კიდევ ერთხელ ჯერჯერობით ამ პროგრამამ აჩვენა, რომ სალაპარაკოდ შემოიღეს, ანუ თქვენ თუ ეტყვით, რომ აი მედიკამენტებზე რა ხდება, ის გეტყვით, რომ იცით რომ დავუბრუნდეთ ამ პროგრამის ადმინისტრირებას. აი თქვენ მუშაობდით ჯანდაცვის მინისტრად მცირე პერიოდით, მაგრამ მაინც. აი ამ გამოცდილების გადმოსახედიდან რაც თქვენ გაქვთ, რომ გვითხრათ, ეხლა აი სერგეენკომ რაც განაცხადა თავდაპირველად მაყურებელსაც ახსოვს ალბათ 200,000 თქო დაახლოებით ის რიცხვი აუდიტორიისა, რომელსაც შეეხებოდა აღნიშნული პროგრამა, თუმცა იქვე დაზუსტდა, რომ ეს არ იყო დაზუსტებული რიცხვი, ანუ რეალურად ამ 200,000-დან ყველა სჭირდებოდა თუ არა, ეს არ ვიცოდით. ანუ ის რომ დაადგინოს სამინისტრომ რამდენს ჭირს ეს ქრონიკული დაავადება და იქიდან რამდენს ჭირდება აღნიშნული 23 მედიკამენტი, რა პროცესებთან მოუწევს გამკლავებას და გამარტივებას. მე კიდევ ერთხელ აი ეს რომ გავიაროთ. ესე იგი თქვენ კითხვაში იგულისხმობ ასეთი რაღაცა, რომ უბრალოდ კარგად ვერ გათვალეს. მე იმ თავიდან მე თუ ვიცოდი აპრილში რომ ეს პროგრამა ვერ მოიცავდა და მე მაშინ თქვი მაქსიმუმი რიცხვი 25-30,000. მე თუ თქვი რომ ამაზე იქით პროგრამის მოსარგებლები ვერ წავა. თქვენ რა გონიათ რომ ჯანდაცვის მინისტრმა ეს არ იცოდა? მე როგორ მივხვდი? ამიტომ კითხვას გიბრუნებთ, აქ ლაპარაკი იმაში კი არ არის, რომ ვერ დათვალეს, კარგად არ იცოდნენ. თუმცა რაღაცა დეტალები შეიძლება ვერც გათვალეს. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ მისი შემოწმება რა რიცხვს დაასახელებს ჯანდაცვის მინისტრს ნაკლებად ხდება და მას გონია, რომ ასეთი ტყუილები გაუვა. ამაზეა უბრალოდ. ბატონ ზურა, ჩვენ როგორც ვიცი, ხაზე ყავს ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. ბატონ აკაკი ზოიძე უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში შუადღეში დოს ბატონ აკაკი, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენი ასე ვთქვათ შეფასება, ჩვენ რამდენიმე წუთში მოვისმინეთ კომენტარი, რომელიც თქვენ გააკეთეთ, რატომ არ იმუშავა პირველ რიგში ამ კომპონენტმა, რატომ მივიღეთ ვთქვათ ის 200,000-ას დაანონსებული იყო და რეალურად 13,000 ბენეფიციარი და ნაკლები ბიუჯეტი ვიდრე გათვლილი იყო პროგრამის დასაწყისში. მოგესალმებით, მესალმებით ტელემაყურებელს. მადლობა მოწვევისათვის საშუალების რომ პასუხი გავცე ამ შემთხვევაში ამ კითხვას. ძალიან მე მგონი მარტივი თემაზე ვთამაქვს საქმე, რომელსაც გვინდა რაღაცა კონსპირაციული თეორიები მოვძებნოთ ამის უკან. საუბარი იმაზე, რომ შეიძლება პოტენციურად 150,000-დან 200,000 ადამიანამდე ეს რო გაცხადებული შარშან კონდეს ის 4 ქრონიკული დაავადება, ანუ საუბარი არტერიული წნევაზე, შაქრიანი დიაბეტის მეორე ტიპი, თუთის დაავადებები და ფარისებრი ჯირკვლის დაავადება, რომელთა სამკურნალო მედიკამენტებიც ჩაიდო ამ პროგრამაში. ამ კონტინგენტის მოცვას რა თქმა უნდა თავის დრო დაჭირდება და ინფორმაციის გავრცელებასაც და პენეტრაციასაც და გაჯერებასაც რომ აი ყველა ამ ადამიანამდე მივიდეს რომ მან ტელევიზორიდანაც გაიგოს, ექიმიდანაც გაიგოს, მეზობლისგანაც გაიგოს რომ რეალურად მას ეკუთვნის კონკრეტულად ეს მედიკამენტი სიმბოლურ ფასში და 23 გასახელეს მედიკამენტზე არის საუბარი, ეს ვერ მოხერხდა რა თქმა უნდა ბოლოს. ბატონო აკაკი, ამისთვის აქვე ჩაგეკითხებით, დრო ხომ მქონდა რეალურად სამინისტროს იმიტომ რომ ეს პროგრამა ერთ თვეში არ მომზადებულა, გარკვეული წინა პერიოდი უძღო და ადრეც დაანონსდა, გარკვეული ხნით პერიოდით ადრე დაახლოებით მე მგონი 2-3 წლით ადრე და შემდეგ მიდიოდა მოსამზადებელი სამუშაოები, ანუ რატომ ვერ მოხერხდა, მაინც მეზობელს უნდა მიმართოს, ასე ვთქვათ ადამიანმა რომ გაიგოს. არა, მეზობელი რა შუაში აქვს, საუბარია ძალიან ელემენტარულ თემაზე, რაც შეეხება გათვლებს, ეპიდემიოლოგიურ სურათიდან გამომდინარე გათვლები იყო ძალიან რეალისტური, არავითარ ტყუილებს ადგილი არ ქონია. ეს არის გათვლა, ახლა კონკრეტულად უფრო ზუსტი სტატისტიკა შესაძლებელია მხოლოდ ჩვენ გქონდეს ელექტრონული ბარათის შემოღების შემდგომ პაციენტის, რომელიც ასევე იგეგმება, სადაც თითოეული ჩვენი მოქალაქე სამედიცინო ბარათი იქნება ამბულატორიულ დონეზე დაფიქსირებული. ამას ჭირდება პირველ ჯანდაცვის სისტემის ძირეული რეფორმა, რომელიც ასევე არის ერთ-ერთი პრიორიტეტი და ეს ერთმანეთთან არის ძალიან მჭიდრო კავშირში. ქრონიკული დაავადებების მქონე მედიკამენტები, ადამიანებისთვის მედიკამენტების უზრუნველყოფის პროგრამა და პირველ ჯანდაცვის რეფორმა, იმიტომ რომ სწორედ ამ დაავადებების მართვა თუ შეძლო პირველ ჯანდაცვის სექტორმა ჩათვალეთ, რომ ჩვენი მოქალაქეების სამედიცინო პრობლემების 80% ამით გადაიჭრება და ამთაც არის ნიშანდობლივი ეს პროგრამა. წელს უკვე იგეგმება, რომ დაიწყო სოციალურ დაუცველთათვის და ეს კონტინგენტი, როგორც უკვე თქვით, არის დაახლოებით 600,000 ადამიანი, რომელსაც აქვს 100,000 ქულაზე ნაკლები. ბიუჯეტი რა არის? აი ეს 600,000 ადამიანს რა თანხა უნდა იყოს, ბატონო აკაკი? აი ეს გითხარით, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი კრიტიკა ოპოზიციის მხრიდან მათ შორის შეეხებოდა იმ თანხას და დაფარვის არეალს.
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საუბარია ჩვენ სანამ არ გვექნება ზუსტად მოთხოვნის სურათის ჩამოყალიბების საშუალება, ეს არის სრულად ახალი პროგრამა. ამ ახალი პროგრამის დაბერა იცით რომ 600.000 დავაზუსტოთ, რამდენ ადამიანს რეალურად ჭირდება. ეპიდემიოლოგიური სურათიდან გამომდინარე, ჩვენ ვიცით დაახლოებით რამდენ ადამიანს დაჭირდება. აი ყველა ადამიანი რომ მოითხოვს ამ მედიკამენტს, დღემდე არ არის ინფორმაცია მოსული გარკვეულ ჩვენს თანამოქალაქეებამდე, რომ მათ ეკუთვნით ესეთი წამალი. ნაწილმა იცის, ნაწილმა არ იცის. მაგრამ ეს დროთა განმავლობაში, როგორც საყოველთაო ჯანდაცვის შემთხვევაში იყო, ასევე გამოსწორდება, იმიტომ რომ თუ გახსოვთ 2013 წელს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა შემოვიდა, მაშინ დაგეგმილზე გაცილებით ნაკლები დაიხარჯა, იმიტომ რომ სანამ ადამიანები გაიგებდნენ რომ მათ უკვე ეკუთვნით უფასოდ ძალიან დიდი ნაწილი ჯანდაცვის მომსახურებისა და მივიდოდნენ შესაბამის სამეცნიერო დაწესებულებებში. ანალოგიურად იქნება ამ მმართველებითაც და მან თავარი მომენტი სხვა რამეც არის რომ აქ ასევე ექიმების თემაც არის ის იგივე თემაა რაც უკვე მინისტრმა თქვა რომ აქ საინფორმაციო უზრუნველყოფა ერთი თემაა მეორე თემაა რომ ექიმებმა აქტიურად უნდა გამოწერონ ეს მედიკამენტები რეალურად და ელექტრონული რეცეპტის შემოტანა ამაში ჩვენ ძალიან დაგვეხმარება და სავალდებულო ხდება ელექტრონული რეცეპტი უკვე ამ წლიდან თბილისისთვის მე გავრცელდება ეს დაარჩენ საქართველოსზე და უკვე ნაცვლად გამოჩნდება რომ სად ხდება რაიმე სუსტირგოლი თუ არსებობს სამმართველობით რომ თქვა ექიმები არ წერენ ან რომელიღაც რეგიონში კონკრეტულად ან რომელიღაც კონკრეტული დაწესებულების ექიმები არ ახდენენ გამოწერას ბატონო კი რაც შეეხება იმ შეკითხვას ეს პრობლემა რატომ არ შეიძლება რომ მედიკამენტების კომპონენტი იყოს საყოველთაო ჯანდაცვის სამთლიან პროგრამაში რატომ უნდა იყოს ის ცალკე ასე ვთქვათ პროგრამა ჩამოყალიბებული და მომუშავე არ შეიძლება რომ გავაერთიანოთ ასე ვთქვათ და ეს მენეჯმენტი იყოს ეს ხო, საერთოდ ეხა ჩვენ ბატონ ზურაბთან ერთად არაერთხელ ვისაუბრე ამ თემაზე და ხმეროს ვერ შევთანხმდით. მე არ მიმაჩნია პანაცეად ყველაფრის კერძო სადაზღვევო კომპანიებში გადატანა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ადმინისტრების პირდაპირ გეუბნებით და ვერანაირი არგუმენტი მე ვერ მოვისმინე ამის საწინააღმდეგო და ვერც მოვისმენ, იმიტომ რომ ამისი არც მსოფლიოში ვერ შეთანხმებულან ხა რეალურად რაჯობია კერძო სადაზღვევო კომპანიებით ადმინისტრირება თუ სახელმწიფო შესაბამის სააგენტოს ერთიანი გადამხდელის გაძლიერება. მე ვემხრობ იმას, რომ მაქსიმალურად გაძლიერდეს ერთიანი გადამხდელი, აი ეს არის რეფორმების პროგრამაში ჯანდაცვის სამინისტროსი აქტიური შესყიდვაზე, რომ გადავიდეს და უფრო ძლიერი შესაძლებლობა ჰქონდეს ადმინისტრირების, ეს არის მიმართული, რადგან ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. ამ მხრივ ხა იქ ერთიან პროგრამაში იქნება ფორმალურად ქაღალდზე სად დაიწერება, რომ ეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ნაწილია თუ რაღაც ვერტიკალური პროგრამა, ამას არანაირი პრაქტიკული მნიშვნელობა არ აქვს. ხა ეს ბატონმა ზურაბმა კარგად იცმა, რაღაცა κρიტიკა ხო უნდა გაეკეთოს. მოდი დავუბრუნდებით 2 წუთით ბატონ ზურაბს დაგველოდეთ ბატონ ვაკაკი თუ შეგიძლიათ ხაზზე იყავით რას გიპასუხებთ ამ კონკრეტულ საკითხზე სულ ორ საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას. პირველი ინფორმაცია და მე მიმაჩნია რომ თავრობის ვალი არის, როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი პროგრამა შემოაგდა თან მართლაც 10,000-ობით ადამიანი ელოდება ამ გაძვირებული წამლების პირობებში მთავრობისაგან დახმარებას. აქ პასიურობა და იცით რა ვერ მივაწვდინეთ ხმა არის ძალიან არასერიოზული განცხადება. არ მიაწვდინეს თუ ვერ მიაწვდინეს. ჩემი აზრით არ მიაწვდინეს, მარტივ შეკითხვას დავსვათ. დარწმუნებული ვარ, რომ წამლის მოთხოვნით თუნდაც რაიონულ გამგეობებში უფრო მეტმა ადამიანმა მიაკითხა 2017 წელს, ვიდრე 13,000 ადამიანია და როგორ არ შეუძლიათ, რომ თითოეულ რაიონში მოკრიბონ ადამიანთა რაოდენობა, ვისაც ძალიან უჭირს და წამლის დაფინანსება არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ეს ადვილად მოგროვებადი ინფორმაცია თუ ამის პოლიტიკური ნება არსებობს. მაგრამ კიდევ ერთხელ ჯერჯერობით ამ პროგრამამ აჩვენა, რომ აი საზოგადოებრივი მოთხოვნის, მათ შორის ჩვენი კრიტიკის საფუძველზე ქაღალდზე პროგრამა შექმნეს, მაგრამ ჯერჯერობით მისი ეფექტური ამოქმედება არ მოხდა, იმიტომ რომ ზოგადად ბიუჯეტს, ქართული ოცნების ბიუჯეტს აქვს პრობლემა, ნებისმიერი სოციალური ხარჯის უკვე ძალიან ეშინიათ და ეს საინფორმაციო კამპანიის არ გაკეთება, არამედ არ გაკეთება, რაშიც ჭირდებათ კარგად აკეთებენ კამპანიას. საინფორმაციო კამპანიის არ გაკეთება პირდაპირ არის დაკავშირებული მათ შიშთან, რომ ვაიმე ხარჯი ძალიან არ გაგვეზარდოს.
ეხლა გადმოვედი სწორედ ხარჯები როგორ იყოს ძალიან ყაირათიანი კერძო დაზღვევასთან დაკავშირებით. აი თქვენ ორივეს გეუბნებით და უამრავმა მაყურებელმა იცის. თქვენ რო დღეს შეხვიდეთ კლინიკაში, თუ გაქვთ კერძო დაზღვევა, გაცილებით უკეთესად მოგემსახურებიან, ვიდრე თუ გაქვთ საყოველთაო და რატომ? იმიტომ რომ საავადმყოფომ და ექიმმა იცის, რომ თქვენი სადაზღვევო მათ აუნაზღაურებს მეორე თვესვე, ხოლო საყოველთაო ჯანდაცვის ჩარიცხვის პრობლემა, რომელიც თანხას უნდა ელოდოს 6 თვე. იმ პერიოდში 2012 წლამდე იყო სრულად პირიქით ბატონ აკაკისაც კარგად ახსოვს ექიმებს რატომღაც ეგონათ რომ სახელმწიფო იქნებოდა უფრო უკეთესი გადამხდელი ვიდრე კერძო სადაზღვევო კომპანიები ხო სხვა პრობლემები გაბერილი ხარჯები ვთქვათ რომელიც ბიუჯეტს აწევებოდა მე იგივე არაკეთის ინდუსტრიას აგიხსნით და უყურეთ როგორ არის ეგონათ სამედიცინო სექტორს ეგონა რომ სადაზღვევებს თუ კი მოვიცილებთ სახელმწიფო უკეთესი გადამხდელი იქნება დღეს უკვე ხვდებიან რომ სახელმწიფო უარესი გადამხდელია როდესაც ამ ერთი თელის პრინციპზე გადავდივართ. ეხლა რაც შეეხება გაბერილ ხარჯებს, აქაც უნდა გითხრათ, რომ უყაირათობა აი სამინისტროს მიერ ადმინისტრირებაში გაცილებით მეტია. მე პირდაპირ გეუბნებით, აი ბატონი აკაკისთვისაც მithქვამს არაერთხელ და დღეს ბატონ სერგეენკოსაც უთხარი კომიტეტზე. მე მივესალმე 2013-ში ჯანდაცვის ბიუჯეტის გაზრდას, ფიქრობ რომ კიდე გასაზრდელია და ამაში ყველანი სოლიდარულები ვართ. სამდე შეიძლება იყოს ამას ბატონი აკაკი ჩემზე უკეთესად გეტყვით, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ თუნდაც ამ 660-ან 700 მილიონით რაც დღეს საყოველთაო ჯანდაცვაშია მისი ადმინისტრირება რომ ეფექტურად ხდებოდეს გაცილებით უკეთესი შედეგი გვექნებოდა და გულისხმობ რას დღესაც აი ამდენი ფული იხარჯება და 57% ჯანდაცვის დანახარჯების არის მოქალაქეების მიერ ჯიბიდან გადახდილი და ამ საყოველთაო სიღარიბეში და გაჭირვებაში ეს 57% ძალიან დიდი თანხარი განსაკუთრებით როცა საქმე ეხება წამას და როცა მოქალაქეების ამას ვერ რეზუმირების უნდა გადავიდეთ ბატონ აკაკისთან მე მგონი ბატონ აკაკი თუ ხართ ჩვენთან ერთად მე კითხავთ პირველ რიგში ასე თქვა საინფორმაციო კამპანიას რაც შეეხება აქ არ იყო თუ ვერ პრობლემა იყო ამ შემთხვევაში და ხარჯების ეფექტიანობა როგორ შეიძლება რომ გაიზარდოს და თქვენ ეთანხმებით თუ არ ამ შემთხვევაში იმას რომ ეს 860 მილიონი შეიძლება უფრო ეფექტურად დაიხარჯოს ხა ეფექტიანობა ძალიან ფარდობითი ცნება არის და ხშირ შემთხვევაში ყველას ეჩვენება რომ შეიძლება გაცილებით ეფექტიანი იყოს და უფრო მეტი შედეგი მივიღოთ. ზოგადად იდეალისკენ სწრაფვა ყოველას უნდა გვახასიათებდეს, რა თქმა უნდა შეიძლება ამის არის რეფორმები რაც ტარდება სელექტორული კონტრაქტირების დაფინანსების მეთოდების შეცვლით რომელიც წელს გატარდება და ამ კუთხით პრობლემას მე ვერ ხედავ და გზა რომელზეც დგას სამინისტრო და ჩვენი გუნდი აბსოლუტურად სწორი არის და სწორი გზა გვიჭირავს. მეორე რაც შეეხება ამ გაუთავებელ საუბარს კერძო სადაზღვევების უპირატესობაზე სახელმწიფო ერთიან გადამხდელთან კიდევ ერთხელ მიმეორებ ამის არგუმენტაცია არც სოფლიოს მასშტაბით არ არსებობს და არც საქართველოში შეიძლება გარკვეულ შემთხვევაში უფრო უკეთეს მართვას აკეთებდნენ ადმინისტრირებას უტილიზაციის ანუ მოხმარების მაგრამ ეს უფრო მაღალი ადმინისტრაციული დანახარჯების ხარჯი. კი ბატონო, ბატონო აკაკი, ერთი ძალიან მოკლე კითხვაც მინდა გაგისვათ. არა, დამასრულებინეთ თუ შეიძლება, არა, დამასრულებინეთ იმ კითხვაზე პასუხი რაც ბრძანეთ თუ საუბარია იმაზე რატომღაც გვეჩვენება და ესეთი პოზიცია რომ თითქოს და თანხები არის ბევრი ჯანდაცვაზე გამოყოფილი კიდევ ერთხელ გავუსვა ხაზს მინიმუმ 5% უნდა იყოს თლიანი შიდა პროდუქტს რომ ჩვენ ჭეშმარიტად უნივერსალური ჯანდაცვა გქონდეს და ჩვენ რეალურად ვილაპარაკოთ იმაზე რომ მოქალაქეებისთვის ყველაზე საჭირო გამაღარებებელი პრობლემები ჯანდაცვასთან დაკავშირებით არის გადაჭრილი. აი ამდენი თანხა ჭირდება ზუსტად აი თქვენ რო ციფრი ახსენეთ 860 მილიონი 2018 წელს თლიან მილიარდად დოლარამდე არის გამოყოფილი რეალურად ადგილობრივის ჩათვლით და ჭირდება დაახლოებით 2 მილიარდი დოლარი იმისათვის რომ ჩვენ გადავჭრათ თლიანად მათ შორის მედიკამენტების საკითხი. აი ამ კონკრეტულ პროგრამაზე რომ გითხოთ ისე 80% იყო ბატონო ამ კონკრეტულ პროგრამაზე რომ გითხოთ რაზეც საუბრობდით თქვენ როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების მაკონტროლებელმა ამ შემთხვევაში პარლამენტიდან თუ იცით აი 2018 წელს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფაში რა თანხა არის უზრუნველყოფისთვის საჭირო ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა ჩვენ 10 ჯერ შემიძლია გავიმეორო და ალბათ კითხვას მე მგონი მე 11 ჯერ დამისვავთ, რომ ეპიდემიოლოგიური სურათის მიხედვით შეგვიძლია ჩვენ მხოლოდ ვივარაუდოთ. კონკრეტული მოხმარება როგორ იქნება ეს ვერ ფაქტორზე არის დამოკიდებული, მაგრამ
დაახლოებით ციფრის თქმა რომ ამას დაჭირდება 10-20 მილიონი ლარი თუ ასე შემდეგ, ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ ჩვენ რამდენი მედიკამენტი გავაფართოვთ ამ პროგრამას, რომელიც უკვე დაგეგმილია. დეტალები ამის თაობაზე იქნება მოწოდებული, ეხლა ეს გათვლები მიმდინარეობს უკვე არსებული გამოცდილების საფუძველზე, უკვე მოხდა კორექტივები არსებული გამოცდილების საფუძველზე და უფრო მეტი თანხა ჩაიდო გარკვეულ მედიკამენტზე, ნაკლები თანხა სხვა მედიკამენტზე. ეს არის პროცესი, რომელსაც სხვა ქვეყნები უნდებიან რომ წლები მოამზადონ. ჩვენთან ეს პროცესი და მიუხედავად ამისა, მაინც საჭიროებს კორექტირებას, როცა აკეთებ, იმიტომ რომ ესეთი წინასწარი რეესტრი, რომ ვის რა დავადება ჭირს, არც ქვეყანაში არსებობს დამიჯერება. გასაგებია, მადლობა ბატონო ვაკაკი, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ამ საკითხს. თავარი მომენტი, რაც მოხდება ამ წელიწადს, რაც მოქალაქეებს უნდა აინტერესებდეთ, არის ის, რომ კერძო საჯარო თანამშრომლობის ფარგლებში მოხდება როგორც არა მხოლოდ სოციალურ დაუცველთათვის, არამედ ყველა ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანის სიმავე 50-მდე მედიკამენტზე ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათის დაწესება, რომ დაახლოებით შეიძლება განახევდეს კიდეც. გასაგებია, ჩვენ ნახავთ ამ ყველაფერს, ნახავთ ბატონო მნიშვნელოვანი ფასდაკლება იყოს, აუცილებლად მივადევნებთ. მადლობა, უბრალოდ აღარ გრჩება საეთერო დრო, რომ გავაგრძელოთ მეტი საუბარი ამ საკითხებზე. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. დარჩით ჩვენთან. თქვენ უყურებთ საქმის კურსს. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო, ჯერ მხოლოდ ერთმა საკომიტეტო მოსმენამ ჩაიარა. ეს ის დოკუმენტია, რომელიც მთავრობამ ჯერ კიდევ 2016 წელს წარუდგინა პარლამენტს, თუმცა 2 წელი ძირითადად დაინტერესებულ მხარეებთან შეხვედრას დაეთმო და არა საკანონმდებლო განხილვებს. კოდექსის პროექტი მრავალ სიახლეს ითვალისწინებს. სამშენებლო სექტორის სავალდებულო ზედამხედველობის სისტემა, არქიტექტორების სერტიფიცირება, სამშენებლო მასალების ხარისხის კონტროლი, ენერგოეფექტურობის ნორმები და ასე შემდეგ. მოსალოდნელ რეგულაციებზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან ილია წულაიასთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო ილია, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და თავდაპირველად კითხვაც ასეთი მექნება. 2 წელი რაში დაიხარჯა ძირითადად, რატომ დასჭირდა ამ კანონპროექტის განხილვის დაწყებას, რადგან მე რამდენადაც ვიცი და რამდენადაც ვნახე, არსებითად ყოველ შემთხვევაში ძველი წარდგენილი პროექტიდან ახალი არ განსხვავდება, მხოლოდ განმარტებების დონეზე არის შეცვლილი. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. თქვენ მართალი ბრძანეთ, საკმაოდ დიდი პერიოდი დაჭირდა იმას, რომ პარლამენტს რეალურად დაეწყო განხილვა სამშენებლო კოდექსის, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა მშენებლობა, ძალიან დიდი წვლილი აქვს მშენებლობას ჩვენს ეკონომიკაში, ამავდროულად ვიცით, რომ ძალიან ბევრი შენდება, განსაკუთრებით ჩვენ დედაქალაქში, შენდება ზოგჯერ არ შენდება ისე როგორც ჩვენ მოგწონს ესთეტიკური თვალსაზრისით, ამიტომ ამის დარეგულირება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ იმავდროულად, როგორც ვთქვი, არ უნდა დაზიანდეს ბიზნესის ინტერესი და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობით აღნიშნული კოდექსის. ბატონო ილია, რადგან თქვენ სამშენებლო სექტორსაც წარმოადგენთ, თქვენ თავთანაც თუ გაქვთ შენიშვნები წარსულში მშენებლობებთან დაკავშირებით, ეხლა თქვენ თქვით, რომ არ შენდება ბევრი ისე, როგორც საჭიროაო. მე შემიძლია გითხრათ, რომ არქიჯგუფი კომპანია, რომლის დამფუძნებელიც მე ვარ, თავის დროზე რამოდენიმე წლის წინ განაცხადა, რომ უნდა აშენოს ევროპული ხარისხით. შესაბამისად, ენერგოეფექტურობა და ბევრი სხვა რამ, რაც გათვალისწინებულია მიმდინარე სამშენებლო კოდექსის, ისედაც დაცულია და ზუსტად ევროპულ სტანდარტებს შეუსაბამებს მშენებლობას. მე პირიქით თავის დროზეც, როდესაც არანაირი შეხება არ მქონდა პოლიტიკასთან და მას შემდეგ ყოველთვის მომხრე ვიყავი ხარისხიანი მშენებლობის მაღალი სტანდარტის, ისეთი სტანდარტის, რომელიც შეესაბამება დასავლეთის და დასავლური ქვეყნების სტანდარტებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენს მოქალაქეებზე, ჩვენ
ძალიან ახლოს ვართ ევროპასთან, ჩვენ მივილწვით ევროპისკენ და ზოგადად ყველა სფეროში და რა თქმა უნდა პირველ რიგში მშენებლობის სფეროში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც შეება ათეულობით და შეიძლება 100 წელზე მეტხანს თითოეული შენობა, ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშენებლობა იყოს ძალიან ხარისხიანი. ბატონო ელია, გარდა უსაფრთხოებისა და შეესაბამოს დასავლეთის ქვეყნებს. მოქალაქეების ინტერესსა, უსაფრთხოებისა და სტანდარტებისა, რეალურად კონკურენციის კუთხით რა შეცვლის ახალი სამშენებლო კოდექსი? გააჯანსაღებს კონკურენციას თუ პირიქით? იცით, სამშენებლო კოდექსი იქნება ყველასთვის. შესაბამისად, ყველა იქნება ერთიან სიტუაციაში, ერთიან რეგულაციებში. აქედან გამომდინარე, კონკურენცია არანაირად არ შეიზღუდა. უბრალოდ ის მშენებლები, ვინც ხარისხის ხარჯზე ცდილობდა კონკურენტული უპირატესობის მოპოვებას და შესაბამისად ნაკლებ ფასადებდა საკუთარ პროდუქციას, იმიტომ რომ დაბალხარისხიან საშენებდა, ამას ვეღარ გააკეთებს. შესაბამისად, ეს საბოლოო ჯამში დადებითად იმოქმედებს მომხმარებელზე. თუ დღეს კეთილსინდისის მშენებელი აშენებს ევროპული სტანდარტით ხარისხიანად და სხვა უხარისხოთ და ამის გამო აკლებს ფასს და მომხმარებელი ვერ ხვდება რთული ენერგოეფექტური შემოწმება მაშინ, როდესაც ბინას ყიდულობ. რთულია ასე ვთქვათ ლიფტის ხარისხის შემოწმება და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც უკვე მინიმალური სტანდარტები დაწესდება, როგორც მშენებლობაში, ასევე დაწესებულია მინიმალური სტანდარტები სახანძრო უსაფრთხოების მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ მთავრობა მიიღო 51 დადგენილება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია და სრულად შეესაბამება დასავლეთის მოთხოვნებს. ამ დადგენილებებს, ამ რეგულაციას ვეღარ აცდება ვერავინ და აქვს რომ გქონდეს სრულად დაბალხარისხიანი ააშენოს და იაფად გაყიდოს, ვეღარ გაყიდეს. რამდენად რთულია ამ სტანდარტების კონტროლი და შესაბამისობის კონტროლი? თუ ეს უფრო მარტივია თქო სამშენებლო პროცესში, იმიტომ რომ თქო იქნება რეგულაციების სტანდარტები, მაგრამ შეიძლება ვიღაცამ მაინც მოახერხოს ის რომ არ აშენოს ამ სტანდარტების მიხედვით, ან ნაწილობრივ თქო დამალოს უხარისხო მშენებლობა რაღაც ფორმები გარკვეული არსებობს. აი ეს კონტროლის მექანიზმები რამდენად იქნება თქო მარტივი შესაბამის სამსახურებისთვის? პირველ რიგში საჭიროა წესები, რომელიც უნდა დაიცვან. თუ წესები არ იქნება დაცული, რა თქმა უნდა, აღნიშნული სახლების ექსპლუატაციაში მიღება არ მოხდება, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია თქვენ როგორ ბრძანეთ კონტროლი მშენებლობის პერიოდში. ჩვენ ვიცით ქალაქის მერისგან, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში არაერთხელ ამბობდა იმას, რომ გამკაცრდებოდა კონტროლი, ასევე მე დარწმუნებული ვარ სხვა მუნიციპალიტეტებში, სადაც მშენებლობები ხორციელდება, ანალოგიური მოხდება, შეიძლება მოხდეს ასევე გამკაცრება პასუხისმგებლობის თუ მშენებლობის პერიოდში აღმოჩნდება დარღვევები და კონტროლის მექანიზმიც გაიზრდება. თბილისის მერმა კახაკალაძემ არაერთხელ განაცხადა წინასაარჩევნო პერიოდში და მას შემდეგაც, რომ ამ კუთხით განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევს და მე დარწმუნებული ვარ კონტროლი გაიზრდება. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, თუ წესების დაცვა არ მოხდება, პირველ რიგში არ მოხდება პროექტის შეთანხმება და თუ ადამიანმა, მშენებელმა შეათანხმა პროექტი ამ აღნიშნული წესების შესაბამისად, მაგრამ მშენებლობის პროცესში ქონდა არაერთი დარღვევა, რა თქმა უნდა, აღნიშნული სახლის ექსპლუატაციაში მიღება არ მოხდება და ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონტროლის მექანიზმია. გასაგებია, ბატონო ილია, ერთი თემა კიდევ რაც შემოდის სამშენებლო კოდექსით, თქვენივე გამოცდილებიდან გამომდინარე მინდა რომ გკითხოთ, არის არქიტექტორების სერტიფიცირების სისტემა, რომელსაც ითვალისწინებს ეს კოდექსი სამომავლოდ. თქვენ როგორ მუშაობდით სამშენებლო სექტორი აქამდე, სანამ ეს სისტემა არ არსებობდა, ანუ შესაბამის სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებდნენ ეს არქიტექტორები, ეხლა რომ გახდა საჭირო მათი სერტიფიცირება? იცით, საბოლოო ჯამში არქიტექტორი სერტიფიცირებული არის თუ არ არის, თუ ის შესაბამის პროექტს ვერ გააკეთებს, რომელიც შეესაბამება აღნიშნულ რეგულაციებს, მე არ შეითანხმებს პროექტს. უბრალოდ სერტიფიცირება საჭიროა იმიტომ, რომ უფრო გაადვილეს პროცესი. თქვენ წარმოიდგინეთ, თუ პროექტი დამუშავებული არ არის და ისე შედის მერიაში, მერიამ უნდა ჩამოწეროს ხარვეზე არქიტექტურის სამსახურმა, მერე გამოუგზავნოს არასერტიფიცირებულ არაპროფესიონალ არქიტექტორს, არაერთხელ შეამოწმოს, შემდგომ არქიტექტორმა ისე უნდა დაწეროს და ასე ვთქვათ ეს პროცესი ბიუროკრატიაში იზრდება და ამაში ბრალეული შეიძლება იყოს არქიტექტორი, რომელიც არ არის პროფესიონალი. სერტიფიცირება აი ამ პროცესს უფრო გაამარტივებს. საბოლოო ჯამში თუ ესეთი კრიტიკულია ეს საკითხი, მაინც არ იქნება შეთანხმებული. რადგან ასეთი კრიტიკულია ეს საკითხი, რომ კორუფციული რისკები გაიზრდება ამ პროცესში. იცით, ეს იმდენად ცხადი წესებია ზოგადად მშენებლობაში, ჩემი გამოცდილებით გეუბნებით. ვერცერთ შემთხვევაში არქიტექტურის სამსახურის
თანამშრომელი ვერ შეითანხმებს პროექტს, თუ ის არ შეესაბამება მიმდინარე რეგულაციებს. ეს იქნება 51 დადგენილება, სხვა მთავრობის დადგენილებები თუ მომავალში სამშენებლო კოდექსი. თუ არ შეესაბამება ვერ შეითანხმებს. აქედან გამომდინარე, სერტიფიცირების ერთ-ერთი მთავარი საკითხი და უპირატესობა იქნება ის, რომ უფრო მარტივად მოხდება და უფრო გამზადებული, ასე ვთქვათ, დახვეწილი პროექტები შევა მერიაში და მერიის თანამშრომლებსაც ბევრი ძალისხმევა არ დაჭირდებათ აღნიშნული პროექტების შემოწმება და შეთანხმება. დიდი მადლობა ბატონო ელია. სამწუხაროდ მეტი დრო არ არის ამ პროცესში, როდესაც ინიცირებული იყო და მიდიოდა მსჯელობა ბიზნესთან და განხილვები, ჩვენ აქტიურად ვიყავით, ჩართულებთ, ვაშუქებდით პროცესს. ახლა კიდევ უფრო აქტიურად ვიქნებით, როცა პარლამენტში წავიდა განხილვები კანონპროექტის. მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ილია წულაი იყო ჩვენთან ერთად. საქმის კურსი რა თქმა უნდა დააკვირდება მოვლენების განვითარებას. ხოლ პარლამენტი დაგროვებითი საპენსიო რეფორმის შესახებ კანონპროექტების პაკეტის განხილვას იწყებს. დოკუმენტს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა წარადგენს. როგორც იცით, 40 წლამდე ასაკის დასაქმებულებისთვის საპენსიო რეფორმაში ჩართვა სავალდებულოა. სწორედ ეს არის აზრთა სხვადასხვაობის ერთ-ერთი მთავარი საგანი რეფორმის ავტორებსა და კრიტიკოსებს შორის. ამ უკანასკნელთა რიგებში კი კონსტიტუციონალისტი ლევან ალაფიშვილია. ახლა სწორედ მისგან გავიგებთ სავალდებულო დაგროვებითი პენსია რატომ არის მისთვის მიუღებელი. შუადღემ შტოის პატრონებმა მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. კონკრეტულად ამ ნაწილში რატომ არის თქვენს მიუღებელი დაგროვებითი პენსია? შესავლისთვის უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ მე ვარ იმ ადამიანთა შორის, რომელიც თვლის, რომ არსებული რეალობის და საქართველოს შესაძლებლობების გათვალისწინებით საპენსიო რეფორმა და სწორედ დაგროვებით რეფორმაზე გადასვლა არის გადაუდებელი აუცილებლობა, რომელსაც წინა და ეს ხელისუფლებაც აყოვნებს სხვადასხვა პოლიტიკური მოტივაციით. ეს ერთი. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი არის პროცესი თვითონ, რომ სწორედ იქნეს წარმოდგენილი და პასუხისმგებლობები გაზიარებული იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც თავისი შინაარსით კონსტიტუციური რანგისაც კი შეიძლება იყოს სოციალურ სფეროში. თვისობრივ ცვლილებაზეა საუბარი. ამ პირობებში, როდესაც საზოგადოების რომელიღაც ჯგუფი ჯდება და ამბობს, რომ ეს არის ის, რაც ჩვენ თვლით, რომ სწორია, მათ შორის შენთვის ლევან, დავით, ბექა და ასე შემდეგ და არ გეკითხებიან, თქვენ ესე თვლით თუ არა, ეს აპრიორი შეცდომაა. კიდევ მეორებ ქართული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ისტორიის გათვალისწინებით, ხელისუფლებათა მაქსიმალური, ასე ვთქვათ, უფლებამოსილების ვადა ორი მოწვევის პარლამენტისაც არ აღემატება. ასე რომ ნებაყოფლობითი იყო იმუშავებს ეს სისტემა ნებაყოფლობითი საწყის ეტაპზე არც ერთი რეფორმა შეფასებისთვის საკმარის შედეგს არ იძლევა, მაგრამ დარწმუნებული ვარ ტენდენცია ზუსტად ახალთაობაში, ზუსტად საშუალო ფენავის სისტემა სადაზღვევო კომპანიები სთავაზობენ ისედაც აქამდე თქვენ სარგებლობდით? ბატონო, თქვენ სარგებლობთ? უშუალოდ მე არა, იმიტომ რომ რეალურად ხო, იმიტომ რომ რეალურად ეს ბაზარი წინა რესპონდენტები რომელზეც საუბრობდნენ. სადაზღვევო ბაზარი საბოლოო ჯამში დღეს რა დღეშია? ანუ მათი რისკები. აი ესაა ზუსტად ხვდებით, ანუ არის თუმცა მიუხედავად ამისა, ძალიან კარგად ვიცი და ვაფასებ ერთ-ერთი, არ ვიცი, გნებავთ სარეკლამოში რო არ ჩაითვალოს, ამიტომ ერთ-ერთი და ერთადერთი სადაზღვევო კომპანიის ღვაწლს, რომელიც წლებია ამ სფეროში მოღვაწეობს. მართლა ვაფასებ, მხარს უჭერ ყველა შეხვედრაზე, რომელიც ამ თემაზე ყოფილა, რეფორმაზე მათ შორის გასულ წელს და წლევანდელ წელს სხვა შორის უნდა აღნიშნო, რომ ეს შეხვედრები იყო არა სახელმწიფოს, არამედ კერძო ბიზნესის ინიციატივა და ესეც ხას უსვავს როგორ იქცევა ჩვენი ხელისუფლება, რომელმაც 2016-ში ერთი რაღაც თქვა და 2017-ში სულ სხვა რამე თქვა და ეხლა სულ სხვა რამეს აკეთებს, მაგრამ ეს არ არის იმავე სადაზღვევო კომპანიისთვის ის გარემო, რომელიც განვითარების, გაფართოების საშუალებას მისცემს და შესაბამისად ნდობა გაიზრდება. დათომას თქვა რომ ეს სისტემა არსებობდა 20 წელია უკვე, მაგრამ არ მუშაობს, რაც სადაზღვევებს აქვს. ამ შემთხვევაში როცა დაიწყო სადაზღვევებს არ აქვს, საქმეც ესაა. ნაწილ სადაზღვევო კომპანიას. ერთს აქვს. ხო, ერთს აქვს. როდესაც დაიწყო საპენსიო რეფორმაზე, მაშინ დაგროვების რეფორმაზე საუბარი, იყო შიში რომ არ დაგროვდებოდა ასე თუ შესაბამის თანხები, რომ ვიღაცას ინტერესი ჰქონდა რომ ეს ფონდი ემართა. ამიტომ საჭირო იყო მობილიზება, ასე ვთქვათ, იმ ადამიანურ რესურსის, ვინც დღეს არის სამუშაო ძალა და დასაქმებულია და იხდისა შემოსავლო გადასახადს, ესეც მცირე რაოდენობა ბევრი ექსპერტის მოსაზრებით ამ ადამიანებისა და ამიტომ ჩადეს სავალდებულოების მუხლი. სხვა შემთხვევაში სისტემა არ იმუშავებთ. ორ რამეზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება და გარკვეულად პასუხიც თქვენს სწორ კითხვაზე. პირველი, იცით რა, გარდამავალი დემოკრატიის საზოგადოებაში
საბჭოურიდან რო გადმოდიან, როცა სახელმწიფო ზრუნავს ყველაზე და ყველაფერზე. მენტალური ცვლილება გარდამტეხია. შეგახსენებთ. წარმოუდგენელი იყო საუბარი კერძო დაზღვევაზე საუბარი, ხო? მიუხედავად იმისა 2011 წლის შემდგომ როგორ მოექცა ხელისუფლება ჩანასახოვან, მაშინ ის პროგრამები, სამედიცინო პროგრამები იყო გასული. თავის ხარვეზები ქონდა, არ იყო სრულყოფილი, მაგრამ იყო, ეს გააკეთეს. მაგრამ როგორ მოექცა მე იმის რა ქვია მთავრობა განვითარების აღმავალ ტრენდზე არსებული ბიზნესი ჩამოაცილა, ქირურგიულად ჩაერია და მოკალა, ესე ვიტყვი, შეიძლება გადაჭარბებულია, ხო? და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ახლა, როდესაც სახელმწიფოთვის ის არის ყველაზე კარგი ოპერატორი, შედეგები გვაქვს მზარდი ბიუჯეტი ყველა მიმართულებით და მეორე, რაც შეეხება ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ცვლილებას. იცით რა? თუ კი თქვენ ბრძანეთ რომ ეს იქნება სავალდებულო ხასიათის იგივე ახალი გადასახადის სოციალური აუცილებლად სახელმწიფო როგორ მოიქცა ამ შემთხვევაში ალბათ უმთავრესი კითხვა ეს უნდა იყოს რატო გაჩნდა უცბად სავალდებულო ჩანაწერი როდესაც სავალდებულობაზე მთავრობის პროგრამაშიც კი არაფერი არ იყო წინასაარჩევნო პროგრამაზე არაფერს ვამბობ რატო გაჩნდა ძალიან მარტივ გაიოლა საქმე მთავრობამ ანუ 20-დან 40 წლამდე ასაკის ახალგაზრდები საშუალო ფენის ანუ საწყისი მომავალი თაობა და შემდეგ ნახა რომელსაც სტაბილური შემოსავალი, რომელთა რიცხოვნობა ჯამურად რო აიღოთ არის დაახლოებით 200,000, ანუ სტაბილური გრძელი ფული გააჩინა სახელმწიფოს. ეს გააკეთა. ეხლა რაც შეეხება მის ხასიათს ამ საპენსიო რეფორმის, რომ იქნება სავალდებულო, თქვენ ბრძანდებით კონსტიტუციონალისტი. თქვენ როგორც არ უნდა შეფარდეთ. იუმორით მაინც დაწერეთ. არა, ამას საფუძველი აქვს, მე ყველა შეხვედრაზე ვამბობ. საკონსტიტუციო სარჩელი პრაქტიკულად მზად გვაქვს და აი რატომ დარწმუნებული ვართ დაახანეთ და არაერთი იქნება ესე. წარდგენის მიზეზი. როდესაც ნახეთ მთავრობა ბოლო დრომდე მალავდა სავალდებულობას, ანუ შეფუთვას ცდილობდა, რომ სავალდებულო არ არის და ასე შემდეგ, მაგრამ ნახეთ კანონპროექტი რა ახლავს თან ადმინისტრაციულ სამართალდამცავ კოდექსში ცვლილება, რომლითაც ნახეთ, აი სამართლებრივი კურიოზია. ესე იგი, თუ დამსაქმებელი ჩემს მაგივრად რომ უნდა გადაიხადოს 2%, იმას არ გადაიხდის თავის წილს კი არა. ჩემს გადასახლეს თუ არ გადაიხდის, ჩემს მაგივრად დაჯარიმდება ის, ანუ. აი მე რო უთხრა ჩემ დამსაქმებელს რომ არ მინდა საერთოდ. ის დაჯარიმდება თურმე. ანუ საბოლოოში რომ შევაჯამოთ ეს გადასახადი, შინაარსობრივად ეს არის გადასახადი. შინაარსობრივად წერია რომ ეს არ შეიძლება იყოს განხილული როგორც ახალი გადასახადი. ეს მათთვის ბუნებრივი ინიციატორები არიან, მაგრამ მერწმუნეთ რომ საკონსტიტუციო კომისია სასამართლო შინაარსობრივად იმსჯელებს ამაზე. რა არის გადასახადი მაშინ? მარტივ კითხვაზე გაგვცენ, აი ამ კანონპროექტის ავტორებმა გადასახადო კოდექსში წერია რომ ბიუჯეტში შესატანია გადასახადი მისი არსობრივი 112 საფასურს რო გვაჭრის ის რა ქვია მთავრობის დადგენილებით რა არის ის გასაგებია ანუ მე რას ვამბობ სხვადასხვა ეს საკითხი საკონსტიტუციო სასამართლოს განსჯადია უკვე სარჩელი წარდგენილი მაქვს და მაგასაც განიხილავს და აი რამდენად იქნება ასე ვთქვათ სიმართლე ამ ხარეს რომ დარწმუნებული ვარ ერთ რამეში რომ საკონსტიტუციო სასამართლო შინაარსობრივად იმიჯელებს ანუ სავალდებულოობა თუ არის ანუ არის თუ არა მისნებაზე დამოკიდებული, მეორე თუ არ სრულდება რა მოსდევს ამას. გადასახადი სხვა ანუ ადგილი ბიუჯეტში არ არის ეს არ არის საკმარისი და გონივრული ახლა. როდესაც იმას აკონტროლებს იმ SSIP-ს აკონტროლებს მთავრობა, პოლიტიკური ხელისუფლება, ხაზინა სად არის? შეგვიძლია ვთქვათ ვინმე სად არის ხაზინა მაშინ? მაგაველოგი და ბიუჯეტის თანხები ხო იქ აკუმულირდება. სად არის ხაზინა მაშინ? ნახო, საინტერესო პროცესი იქნება. ნუ ველოდებით. დავაკვირდებით, ჩვენ სარჩელსაც მოვიკით. ხო, სამწუხარო იქნება, იმიტომ რომ რეალურად ეს რეფორმას და მის დამინდობას სერიოზულ ასე ვთქვათ ჭრდილქვეშ ასე ვთქვათ მიუჯენს ადგილზე მე სულაც არ მახარებს ურჩევ რომ ჯერ კიდევ სანამ გვიანი არ არის გაშალოს პროცესი და მოისმინოს ალტერნატიული ასე ვთქვათ მოსაზრებები და რატომ იმიტომ რომ ძელვადიანია მაქსიმალურად საზოგადოების და პოლიტიკურ სპექტრთან კონსულტაციით ეგრეთ წოდებული თეთრი ხელმოწერებით გაამყაროს ეს რომ ხელისუფლების ცვლილების პირობებშიც კი ეს არ შეიცვალოს მადლობა ლევან ალოფიშვილი იყო ჩვენი სტუმარი მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის 15 საათის საქმის კურსი ამი დასრულებულია 22 საათს და 45 წუთში შევხვდებით ერთმანეთს მადლობა რომ გვიყურეთ დროებით ნახვამდის